Тамбაკოს მოხმარებასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს დღეს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში მეორე მოსმენით განიხილავენ. Депутатები კანონპროექტზე მუხლობრივად იმსჯელებენ სხდომას. Ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტთა ჯგუფიც დაესწრება. Კომიტეტზე კანონის იმპლემენტაციის საერთაშორისო გამოცდილებისა და თამბაქოს მოხმარების პრევენციის ევროპულ გამოცდილებას განიხილავენ. საკანონმდებლო პაკეტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს მთავრობას. შენიშვნები 17 გვერდისგან შედგება და ის პარლამენტს უკვე წარედგინა. Ჩვენ დღეს მოწვეული ყავს ექსპერტები, საერთაშორისო ექსპერტები და პირველ საათზე დღეს გამართება აქ შეხვედრა და არის ესე გარკვეული შენიშვნები მთავრობისგან, რაღაცა ნაწილს ჩვენ გავითვალისწინებთ, რაღაცა ნაწილი არის პრინციპული ხასიათის და შესაძლოა არ გავითვალისწინოთ. ასე რომ ორი კვირის შემდეგ იქნება უკვე პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით, ნუ ესე იგი თითეული მუხლის განხილვა იქნება. ფიქრობ საინტერესო დისკუსია იქნება, მაგრამ პოზიცია ჩვენი არის, რომ საკითხებია მთავარი ის, რომ ის პრინციპები რაც არის, რომ დახურულ შენობებში არ იქნება მოწევა, პიქტოგრამა რომ უნდა იყოს 65% აკრძალვა რომ უნდა იყოს პროპაგანდის, მაგრამ რა ფორმებს მიიღებს ეს? ეს უკვე შეიძლება ამ ორი კვირის განმავლობაში ექსპერტებთან ერთად და მთავრობასთან და დაინტერესებულ ადამიანებთან ერთად განვიხილოთ და დავადგინოთ.